დავიწყოთ პირველი კითხვა. როგორ გამრავლდა ადამიანი? იგულისხმება ადამი და ევას ყავდა შვილები და მოხდა თუ არა ინცესტი. Ანუ ეს საზარელი ცოდვით მოვიდა თუ არა ადამიანი კრემაზე დღემდე. დიახ, ამ ცოდვით მოვიდა. Am ცოდვით მოხდა გამრავლება, თუმცა ჩვენ ამას ცოდვას არ უწოდებთ იმდროინდელი ეპოქალური თავისებურების თვალსაზრისით და არა დღევანდელი გადაწყვეტს თავის თავაცხედი უმძიმეს ცოდვა. ახლა თქვენი ყურადღება მიდა მივაქციო წმინდა ეფრემ ასურს. Nu ეს ჩემთვის არის საოცარი, nu ჯერ ისეთი ასკეტი მამა და მე მისი თხზულებები, მისი ასკეტიკური თხზულებები, მისი ეგზეგეტიკური თხზულებები, მისი ლოცვები, ნუ აი მართლა ნუ საოცარი ადამიანი. Აი ეფრემ ასური აი ამ კითხვაზე საპასუხოთ, აი ახლა მე ვლაპარაკავ, თორე ჩათვალეთ, რომ წმინდა ეფრემ ასური გაძლევთ პასუხს მისი მოსაზრება. Მეგობრებო, ძალიან გთხოვთ ყურადღება მიაქციოთ, რომ არსებობს ასეთი რამ სეციურილო, კარგად მინდა ვსე არ მინდა ვთქვათ გამგებრად, ბუნდოვანი არ მინდა ვიყო, არსებობს მიწიერი ლოგიკა, ანუ სამყარო ლოგიკა და არსებობს ზეციური ლოგიკა, ანუ ლოგიკა, რომელიც არ ექვემდებარება აი აქაურ ლოგიკურ შელობასა და ლოგიკურ მას. აი მაგალითად შეგიძლიათ რომელიმე მამიხსნათ, როგორ შეიძლება ღმერთი გახდეს ადამიანი. Შეგიძლიათ რომელიმე მამიხსნათ, როგორ შეიძლება ქალწულმა მუცლად იყოს შუას და დარჩეს ქალწულად. შეიძლება აი როგორ შეიძლება წყალი უცებ გახდეს ღვინო. Როგორ შეიძლება სეტყვა მოდიოდეს და სეტყვაში ჩდებოდეს ცეცხლი. არის მეორე უფრო ასახსნელი. ძველი აღქმის ეპოქა, მეგობრებო, ეს აი ცივის ცირამდე თუ დავალთ. ძველი აღქმის ეპოქა ეს გახლავთ ეპოქა, როდესაც აი ეს ორი ლოგიკა ერთმანეთს ემტერება მსგავსად იმ სიტყვებისა, რომელიც ღმერთ მოუთხრა უჯერ კიდევ სამოთხედან გაუძევებელ, მაგრამ ცოდვით დაცემულ ადამიანსა და გველს. ტყუბა შემოვაგდებ შენსა და დედაკაც შორის, შენ თესსა და დედაკაც. ეს ამ ძველი აღქმის ეპოქა, აი ამ ორ მიმართულებას შორის ტყუბა. აი ეს ტყუბა, მეგობრებო, აი ამ ტყუბას მიწიერ ლოგიკასა და ზეციურ ლოგიკას შორის, აი ამ გაუგებრობას მოყვა გოლგოთა. Mă ce-am spus de persoană, nu ne vedem tu gecneva țurile, e hântit marcos periodia, de tidi cu ceva tiro dat geba, ai pot ce s-a ramos, ai chitrit pasile de disca da geba, tidi cu ceva ti s-a pus. O copăt mai întâi mai tot ceva s-a ramos, ai așa imi dochera, că sunt ai chitrit gecneva la cuia, ima suri ca ai gecneva, da, avat tit simțime situri, trebuie să-mi iar mi-a consumat, uprăvăt, ან დიდი ხუთშაბათისთვის არის ნათქვამი და აი მთელი სიცხადით შეგაგრძნებინებთ ამ დღის საოცრებას. აი ლიტურგიაზე წასულები, მთელი სიცხადით, მთელი არსით ჩაებნებით აი ამ პროცესში. რატომ ამას? აი ეს ლოგიკა ბასილიდის ამ ქადაგებაში არის, რომ აი ბასილი ძანებს, რომ როდესაც მაცხოვარი ლოცულობს, რომ მამაო, ხო თუ გინდა ესას ესასული წარხადე ჩემგან, ხო თანა წარხადე სასულით არამედ არავითაც მე მიდანე თუთაზე შენ. რომ აი ამას როდესაც ამბობდაო იესო ქრისტე მას უსმენდა გველი რომელიც დამძიმებული იყო ამ ხნის განმავლობაში, დამძიმებული იყო რითი? დამძიმებული იყო ამდენი სათნოებებით, ქრისტე კურნავდა, ღმერთს ადიდებდა, ვერაფერი დასაყრდენი იესო ნაზარეველში მან ვერ იპოვა, ვერაფერი ვერ იპოვა. არ შეიძლება იესო ნაზარეველის ცხოვრების ასე გაგრძელება, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი მიყვება მას, საკმაოდ ბევრ კაცს საღვთო საქმეს აკეთებს ის. აი ბასილი დიდი ამბობს, რომ აი ეს სიკვდილი ანახაო იესო, აი სიკვდილის შიში ანახაო იესო გველს და ამით გველი საბოლოოდ დაწმდა. გახსოვთ მას ეჭვია, სუბტაგმაში ვერ ეკითხება ქრისტეს, თუ წეხარ ღვთისა, თუ წეხარ ღვთისა, ანუ თუ ისახარ გველი მაიჩეს მას თან და გაიჭეჭყოს ის სხვა რა ხართ რომ უნდა გამიჭეჭყოს და აი აქ როდესაც სიკვდილის შიში დაჭდა გველი საბოლოოდ დაწმდა ეს თუ მართლა ღმერთი ამას სიკვდილის არ უნდა ეშინოდეს და რადგან სიკვდილის ეშინია მაშინ ჩაყლება და იქ დაემსხვრა კბილების სწორედ მაცხოვრის სიკვდილი როგორ ხდება ნახეთ ჯერ კვდებიან და თავს მე რეაგდებიან ხო ქრისტემ ჯერ თავი დაარდო და მე მოკვდა თავის დაგდება რას ნიშნავს
სიკვდილს მისაუფლება, მოდი და ჩაკლობე. Ვარ მიეცაუფლება ვერებს რა გაკეთებდა. რატო ამბობ ამას? Ანუ ამ ლოგიკით, აი ამ ლოგიკით, აი მიწერი ლოგიკით, გველის ლოგიკით. ქრისტე თუ არ შეცვა, ჩავიდა ჯოჯოხეთში და ადამიანი მიხსნა. ეს არის აი ამ ზეციურ და მიწერ ლოგიკას შორის არის დაპირისპირება, რომელიც ადამიანს ქრისტეს გამარჯვებით დასრულდა, ადამიანი გამოხსნილია. აი ამ ლოგიკით მეგობრებო ხელმძღვანელო და აი ამ კითხვას მინდა დავაბრუნდე, ნუ არ გეგონოთ რომ ამ კითხვა იმას მიქნა და დამავწდა. აი ამ ლოგიკით ეფრემასური ზანგს რომ გველი ფიქრობდა ასეთ რამას, რას? ადამიანი უნდა გამრავლდეს. ადამიანი უნდა გამრავლდეს, ეს ადამიანმა იცის 60-ში. ჯერ კიდევ 60-ში მყოფ ადამიანს უთხრა ღმერთმა იმრავლად ინაყოფიერი დააავსეთ ქვეყანა და უფლეთ მას. ცოდვიდაცემული ადამიანი ნუ გამრავლდებოდა, რა მოხდებოდა? გამრავლებას აუცილებლად ექნებოდა წილდება ბიწიერებაში. აუცილებლად, ეს იცის გველმა. ბიწიერებაში რას ნიშნავს? ადამ და ევას გაუშვებოდა შვილები, ვაჟები, ასულები. და მე ადამი და ევა მოკვდებოდა. ეფრემასური ამბობს, გველი ფიქრობდა, რომ ღმერთი, როგორიც უწმინდესი არსება, არავითარ შემთხვევაში არ დაუშვებდა იმას, რომ და-ძმას ერთმანეთთან თანაცხოვრებით გაეგრძელებინათ ყოფნა ქვეყანაზე. და რადგან თანაცხოვრება აღარ იქნებოდა მამაკაცსა და დედაკაცს შორის, ამიტომ რა მოხდებოდა? აღარ მოხდებოდა გამრავლება, ანუ საღვთო კურთხევა გამრავლებასთან დაკავშირებით დაერღვეოდა. ეგ ერთი და მეორე, მოკვდებოდნენ ადამიანის და ევას შვილები და ქვეყნიერებაზე აღარ იარსებებდა ადამიანი. ეს ადამიანები კი როკვდებოდნენ, სადმიდიოდნენ ჯოჯოხეთში. ეფრემასური ამბობს, ეს იყო გეგმა გველისა, რომ ადამიანი, რომელიც უსაყვარლესი ქმნილება ღმერთისა, მთლიანად ადამიანი დაისაკუთროს გველმა, თავისთან ყავდეს ის. ამიტომაც თავიდან იმისათვის, რომ ადამიანი გამრავლდეს, ძველი აღთქმის ეპოქა შედგეს, იმისათვის, რომ აი აქამდე მოვიდეთ, იმისათვის, რომ ადამიანი გამოხსილი იქნას, ადამიანის სიმრავლე სახეზე იყოს, ღმერთი დაუშვებს იმ საზარელ რამეს, რაც დღევანდელ დღეს მაგვილას საზეზღვრობაა, დას და ძმას შორის, აი ამ ურთიერთობას, რათა შემდგომ, სხვათა შორის ეს წყვილებს შორის ურთიერთობა, რაც დრო გადის, ხო, წყვილები უფრო ცილდებიან ერთმანეთს, თავიდან ეს და-ძმა, უპირობო და-ძმა და არავითარი უცხო პლანეტელები აქ მოფრენილან, აბსოლუტურად გარწმუნებ თამაში, და არც ანგელოზებთან თანაცხოვრება ყოფილა, მაცხოვარი გვასწავლის, რომ ანგელოზი არც ქორწინდება და არც განქორწინდება, მასთან დაკავშირებით სქესი არ არსებობს. თავიდან ეს და-ძმა, შემდგომ გადადის ეს ერთი მამიდან, შესაძლებელი იყო, მაგრამ სხვადასხვა დედა უნდა იყო აუცილებლად, ანუ ღვიძლი და-ძმა არ უნდა იყოს, რაღაცა ერთი განმასხვავებელი, ერთი სხვა წარმოსაჟი, რა ქვია, წყარო უნდა ქონდეს, სულაც საერთო არ უნდა ქონდეთ. მე ეს გადადეთ ბიჭაშვილ მამიდაშვილებზე, ანუ წყვილის კიდევში ცილდება ერთმანეთს, შემდგომ გვარის შიგნით ხდება ქორწინება, შემდგომ ტომის შიგნით ხდება ქორწინება და უკვე ახალ აღთქმისეულ ეპოქაში მაქსიმალურად არის მამაკაცი დედაკაცისაგან ბიოლოგიური კუთვნილებით დაშორებული, ანუ გულისხმობა, აი ნათესაური გენეტიკური დაცილება მაქსიმალური აქ. ანუ ადამიანის გამრავლება მოხდა სწორედ აი ამ გზით.